მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ვართ CS:GO სკინზე, სადაც წინა ვიდეოში მოგებული $2000 გვაქვს ანგარიშზე. ეს ვიდეო ახლა დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი არის SAIZ0NO. როგორც ყოველთვის, ყველაზე ძლიერი პრომოკოდი. ამ პრომოკოდს როდესაც გამოიყენებთ, ნებისმიერ დებოზიტზე დაგესხმოთ 10% და 50 ცენტს გავშქოთ ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გათამაშება გვაქვს საიტზე, ვინც არ იცით, თამაშდება აი ესეთი ორი ულამაზესი დანა Factory New, ცეცხლები უკიდე და მალე გათამაშდება, თან $3 მინიმალური დეპოზიტი საჭირო რომ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა. რენდომად შეიძლება მოიგოთ აი ესეთი ორი ულამაზესი დანა სკინი. ხო. კაი. ეხლა მე მინდა რომ გავტეხო ეს როგორ იყო? თუმცა ერთ წამით აღარ მახსოვს ხალხო. ჩაგუჩინო ავიღო, ეს გავტეხო. და მერე ავიღოთ. სამი ცალი გავხსნათ ესე. რამდენი $5 ჯამში? 3 აპგრეიდი 10x. $30 მაინც გამოვიყვანოთ. ვა, გამოვიყვანეთ? ვაიმე, რა ცოტა კარგი, წავედით кейსებში. მე მინდა ძვირიანი кейსები. მოდი ჯერ სამ ცალ ჩემ ყველაზე საყვარელ, მოდი აქ ვაფშე რას გვაძლევს აბა ერთი. ჩემი кейსი ამოვიდეს რა. არ მინდა ეს. სადაა? აი ეს кейსი მინდა სამი ცალი. ეს კაია. ეს მე მგონი ძვირი არის. Minimal wear-ი, well worn-ი გასაგებია. მოდი ესეც გავხსნათ, ჩვენი ყოფილი საყვარელი кейსი. $300-ში 159 დაგვიგდო. კიდე გავხსნათ სამი ცალი რადიოსტანციონერა. აჰა, აქაც ხელთათვანი დავარდეთ ერთი ცალი საწყალი, რომელიც დღეს ალბათ $20, კი ბატონო. გავხსნა, ჰოული, სხვათა შორის კაი ხანი არ გავიხსნია. დანა ორი ხელთათვანი. ნუ აქეთას რო აჯობა და აქეთას ამან $418 მხოლოდ. $559 დავშვა სამწუხაროდ და მოდი მაშინ ავქნათ, იცი, ერთი ეს გავხსნათ. Wildfire რაღაც ეს. $68 და ერთი ნაიფი. რაღაც ეს. ძვირი არ ეღირება. თავის ფასი თითქმის ამოიღო. რას შვება ეს შუქი? თვალები ამათკია. Glue case თავი ეს ცალი ესე გავხსნათ. აუ ამ ხელთათმანო რა ტვინი წაიღო რა, მე ნორმალური დაგვიგდე ერთხელ. შენი $124-ად ჩვენ რას ვიზავთ ეხა, იცი? ჩემს საყვარელ кейს გავხსნი, ოღონდ ჯერ ეს კვერცხები გავხსნათ, მოდი $3 კი ბატონო გავყიდოთ და შევარდეთ ერთ ცალში დავაგდებინოთ. მიდი. ვაიმე, იქით გადადი 300 რაღაცა დოლარი იყო. ყველაზე ფანძი. Factory New $700-იც კი ღირს. $117 მაინც პროფიტია, მშვენიერია, ვნახოთ აბა რამდენი გვაქვს. 1400, $600 მინუსში გავედით სამწუხაროდ. მოდი რა ვქნათ, იცი? ერთი ცალი ბეთლი ხო არ გავაკეთო ხალხო? ჰა. ერთი ბეთლი არ გავაკეთოთ. იცი ერთი $200-ისა ეს აჰა. აი $300. აპგრეიდი არ გვინდა, кейს ბეთლი გვინდა, ჩვენ რამე $300-იან ბეთლს გავაკეთებ ახლა. მოდი ერთი ერთზე იყოს, იმიტომ რომ რაღაც შევგვიკინებე ძალიან. და სულ მინდა რამოდენიმე кейსი რა. ესენი ვაფშე არ მინდა. აი ლუნარი იყოს, დივაინი იყოს, ბისტი იყოს და ეს. მოდი ერთიც დავამატოთ, ეს და ეს გამოგვივა? არ გამოგვივა. მაშინ ეს და ეს. იდეალურია. კაი. წაგებაზე. ეხა უყურეთ ხალხო, როგორ უნდა წავაგო. იყოს აჰა ეს. Так, ჩვენ უნდა მოგცეს ყველაზე პერი ცუდი. აქეთ უნდა დაყროს კაი რაღაცეები. მიდი გვიყარე ეხა ყველაფერი ჩვენ კარგები. დაუგდე ეხა რაღაც 7000 დოლარიანი, იმიტომ რომ გავგიჟდეები. კარგი, ბიჭო, 100 დოლარიანში ამას რანაირად ააგდებ. კაი, შემეში. წავით აპგრეიდში. ორი X-ი. კარგი ხარ. მშვენიერი. 1.5 X-ი მარცხნივ. მშვენიერი. ეს რამდენი დოლარია? 1300 დოლარი. 3000 დოლარში. დაჟე 4-ში. 28%. მზად ხართ? მითხარით რომ მზად ხართ. აქეთ იკითხო და აქეთ უწევს. ნელა დატრიალდი. მაღიარეთ. ძალიან ძლიერი ვარ. აი ესეთი უნდა იყო. სხვანაირი არ განიხილება. მქონდა 2000, ჩავაგდე რაღაცეები. ამოვაგდე 4000 დოლარი თუ არა 1300 დოლარი შეიძლება. აზრი არა აქვს. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. პრომოკოდი არის ZERONO, როგორც ყოველთვის, აი აქ უნდა ჩაწეროთ ZERONO და როდესაც ამ პრომოკოდს გამიყენებთ, ნებისმიერ დარგზე დაგესწრათ 10% ზემოდან და 50 ცენტს გაჩქობთ ვინც პირველად იქნებით საიტზე. გათამაშებაზეც იცით, ორი სკინი გვაქვს გათამაშებაში. როგორც კი ერთი გათამაშება კიდე მივამატებ სკინებს და რავი, კაროჩე რა. 3 დოლარიანი მინიმალური დეპოზიტთან საჭირო, ძალიან ცოტა და ძალიან ცოტა შეიძლება ესეთი 800 დოლარიანი ან 400 დოლარიანი სკინი მოიგოთ. გისურვებთ წარმატებებს და მომდევნო ვიდეომდე პაკა.